ვინაიდან დადასტურდა, რომ შესაძლოა ბრალდებულს უტყუარად არ ცოდნოდა, რომ პოლიციელები ასრულებენ თავის სამსახურეულ მოვალეობას, ამიტომ მივიღეთ ჩვენ ობიექტური და სამართლიანი გადაწყვეტილება კვალიფიკაციის შეცვლასთან დაკავშირებით. გავითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ შესაძლოა საბას ყვიტარიძეს ბრალდებულს არ სცოდნოდა იმის თაობაზე, რომ პოლიციელები ასრულებენ სამსახურეულ მოვალეობას. ყავდა წარმოდგენილი ათეულობით მოწმე ვიდეო ჩანაწერების საათობით და სქემა იყო ისე აწყობილი, რომ შეუძლებელია საბას ყვიტარიძეს ცოდნოდა, რომ ეს ადამიანები იყვნენ პოლიციის თანამშრომლები. კიდევ ერთხელ და ცალსახად ვაცხადებთ, რომ ჩვენი პოზიცია არ იყო მუხლის ცვლილება მხოლოდ. ჩვენი პოზიცია იყო, რომ საბას ყვიტარიძე აღნიშნულ ქმედებაში არის სრულიად უდანაშაულო და ის უნდა გამართლდეს. ეს არის პოზიცია. არავინ არ იფიქროს და არავის არ ეგონოს ის, რომ დაცვის მხარე მუხლის გადაკვალიფიცირებით ამ შემთხვევაში კმაყოფილი იქნება. საბოლოოდ ჩვენ კმაყოფილებას გამოვთქვამთ მაშინ, როდესაც სასამართლოში საბას ყვიტარიძის სისხლის სამართლის საქმე გამოცხადდება დაუსაბუთებლად და მოსამართლე გამოიტანს გამამართლებელ განაჩენს.